პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ლევან ჯავახიშვილთან ერთად. საღამოშიდობისა დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოვლენა ეპიცენტრშია. მაღალი ხარისხი და დაბალი ფასი მოსახლეობისთვის 200-მდე დასახელების მედიკამენტი მნიშვნელოვნად იაფთება. მთავრობის მეთაურის განკარგულებით თურქეთის ფარმაცევტული ბაზარი საქართველოსთვის სრულად გაიხსნა. თურქეთიდან შემოვა მაღალი ხარისხის მედიკამენტები, რაც მნიშვნელოვნად ძალიან სწრაფად გააიაფებს მედიკამენტების ფასებს. სახელმწიფო ენერგეტიკის დარგში სოციალურ პოლიტიკას აგრძელებს. მილიონამდე მოქალაქე ელექტროენერგიის ტარიფის ნამატზე სუბსიდიას მიიღებს. Sanatorium ქართლში მცხოვრები დევნილების დროებით შეწყვეტილი პროტესტი. მამაკაცის გარდაცვალების ფაქტზე საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. სასამართლო ამბოხის ქრონიკა. ვინ არიან ქეთევან მესხიშვილი და გიორგი მშვენიერაძე? ანალიტიკოსებმა სააკაშვილისა და მისი პარტიის სკანდალური გეგმა გაშიფრეს. Мамука Хазарадзис марцхи და წაგებული პიარსვლა. ლელოს ლიდერის პოლიტიკური სპექტაკლი ტელეკომპანია იმედთან და მედიისთვის საკუთარი თამაშის წესების კარნახის მცდელობა. სამების საკათედრო ტაძრის ბაგრატიონთა ხეივანში დავით წინასწარმეტყველის ბიუსტი გაიხსნა. Წამლები გაიაფთება ნინო არღვლიანი ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. ნატოს ღია კარის პოლიტიკა ქეთევან ქარდავა შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში. დევნილების დროებით შეწყვეტილ პროტესტზე მანჩი გაბელია მოგვიყვება. ნაციონალური მოძრაობის გაურკვეველ გეგმებზე კი სოფო ბერიძე ისაუბრებს. მოსახლეობისთვის 200-მდე დასახელების მედიკამენტი გაიაფთება. სახელმწიფომ კონკრეტული გადაწყვეტილება მიიღო მთავრობის მეთაურის განკარგულებით. თურქეთის ბაზარი სრულად გაიხსნა და ამ ქვეყნიდან მაღალი ხარისხის შესაბამისი მედიკამენტები შემოვა, რაც მოქალაქეებს ხარჯებს მნიშვნელოვნად შეუმცირებს. ფარმაცევტული ბაზრის კვლევის შესახებ დავალებები პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე თვის წინ გასცა. რატომ არის თურქეთის ფარმაცევტული ბაზარი ჩვენთვის საინტერესო? ნინო არღვლიანი გვეტყვის უფრო მეტს პირდაპირ ეთერში. ლევან, ქართული ფარმაცევტული ბაზარი და თურქული ფარმაცევტული ბაზარი ერთმანეთის გარო რადიკალურად განსხვავდება. ეს მაყურებლისთვის ახალი არ არის, თუმცა მეტი თვალსაჩინოებისთვის რამდენიმე მედიკამენტზე ფასთა შორის სხვაობას გიჩვენებთ. ჩვენ მედიკამენტების სახელ შეგნებულად არ დავასახელებთ, თუმცა გეტყვით, რომ ასე მაგალითად კარდიოლოგიური პაციენტებისთვის, ანუ გულსის ზარხვთა პრობლემების მქონე ადამიანებისთვის საჭირო ერთ-ერთი მედიკამენტი თურქეთში ღირს $1.64, იგივე მედიკამენტი საქართველოში $17.78 იყიდება. ფასთა შორის სხვაობას მაყურებელი პირდაპირ ეთერში ხედავს, ეს 987%-ია. რა შეეხება ონკოლოგიური პაციენტებისთვის საჭირო ერთ-ერთ მედიკამენტს თურქეთში, ადგილობრივები ამ მედიკამენტს $5.48 ყიდულობენ, იგივე მედიკამენტი საქართველოში $40.41 ღირს. ეპილეფსიით დაავადებული ადამიანებისთვის საჭირო ერთ-ერთი მედიკამენტი კი თურქეთში იყიდება $6.35, იგივე წამალ საქართველოს მოქალაქეები $33.97 ყიდულობენ. ფასთა შორის სხვაობა 425%-ია. საუბარია ასევე ყველაზე ხშირად მოთხოვნად მედიკამენტებზე. მაგალითად, დიაბეტის მქონე ადამიანებისთვის ერთ-ერთ მედიკამენტს თურქეთში აფთიაქში ყიდულობენ $6.10, იგივე წამალი ჩვენთან საქართველოში $42.81 ღირს. ფასთა შორის სხვაობა 604%-ია. რევმატოლოგიური პაციენტებისთვის ერთ-ერთი მედიკამენტი თურქეთში ღირს $51.23, საქართველოს მოქალაქეები საქართველოში იგივე წამალში იხდიან $288.13. ფასთა შორის სხვაობა არის 462%. გასტროენტეროლოგიისთვის დაავადებული პაციენტებისთვის საჭირო წამალი ერთ-ერთი მედიკამენტი, რომლის სახელსაც ასევე შეგნებულად არ ვასახელებთ, თურქეთში ღირს $72, საქართველოში $7.23. ფასთა შორის სხვაობა არის თითქმის 1900%. აღარ გავაგრძელებ მეტის ჩამოთვლას, თუმცა წამლების ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია, სადაც ფასები რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. ჩვენ დღეს აქ შევჩერდებით, ვფიქრობ, რომ სურათი უკვე ნათელია. გეტყვით, რომ დღეიდან თურქული ბაზარი უკვე ოფიციალურად არის გახსნილი, რაც იმას ნიშნავს, რომ იმპორტიორებს შეეძლებათ თურქეთში მედიკამენტები დაახლოებით 200-მდე დასახელების მედიკამენტი შეიძინონ დაბალ ფასში და შესაბამისად იგივე
მედიკამენტი საქართველოს მოქალაქეებმა აფთიაქებში ასევე დაბალფაში იყიდონ. როცა მჭირდება ძალიან სხვა რაღაცები უნდა დავიყო და უნდა ვიყიდო. ძალიან გააძვირეს. 100%-იც მომატებულია ზოგიერთი წამალი. დღეს იყიდი ხოლმე მეტია. მე კიდე მეტია და მეტი. თურქეთში რო 2 ლარი ღირს, აქ 20 ლარი ღირსო და თუ დასტაბილურდება ცოტა, ვიცი რომ ესეც არ არის ასე ადვილი, მაგრამ მაინც მოხარული ვიქნებით. ქართულ ფარმაცევტულ ბაზარზე მოსახლეობისთვის სასურველი ცვლილებები მალე რეალობად იქცევა. დღეიდან საქართველოსთვის თურქეთის ბაზარი გაიხსნა, საიდანაც ჩვენი ქვეყანა მედიკამენტებს მაღალი ხარისხით და დაბალი ფასით მიიღებს. სიახლე პრემიერ-მინისტრისგან მთავრობის ხდომაზე მოვისმინეთ, სადაც ირაკლი ღარიბაშულმა თქვა ისიც, რომ დაუშვებელია მეზობელ ქვეყანაში 2 ლარად ღირებული მედიკამენტი საქართველოში 5-ჯერ მეტი ღირდეს. თურქეთიდან შემოვა მაღალი ხარისხის GMP სტანდარტების შესაბამისი წამლები, მედიკამენტები. საგრძნობლად დიდია სხვაობა ფასებს შორის. ყველაზე მოთხოვნადი წამლები ჩვენთან თუ ღირს პირობით 10 ლარი, თურქეთში ღირს ლარი და 2 ლარი. ამიტომ არავითარი არგუმენტი იმისა, რატომ არ უნდა ყოფილიყო გასწრული თურქეთის ბაზარი, არ არსებობს, ვერ მოვისმინე, ამიტომ მივიღეთ გაწოდება, რომ თურქეთის ბაზარი გამოიხსნა. ეს ძალა შევიდა დღეიდან და მე იმედი მაქვს, რომ იმპორტიერები, კომპანიები შემოვიტანენ მაღალი ხარისხის წამლებს თურქეთიდან, რაც მნიშვნელოვნად ძალიან სწრაფად გააიაფებს მედიკამენტების ფასებს საქართველოში. პრემიერ-მინისტრის შემდეგ უკვე ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ ახალი ბაზრის გახსნის შემდეგ მოსახლეობა შემცირებულ ფასს 200-მდე მედიკამენტში გადაიხდის. მთავრობა პასუხისმგებლობას წამლების ხარისხზეც იღებს. პროცესი მოკლევადიანი არ იქნება და ფარმაცევტული სექტორის რეფორმირებაში აღმასრულებელთან ერთად ჩართული იქნება საკანონმდებლო ხელისუფლებაც. ჩვენს მოსახლეობას 200-მდე მედიკამენტზე გაუიაფებს ხარჯს. აქედან გამომდინარე ჯანდაცვის სამინისტრო აქტიურად არის ჩართული ამ ქვეყნიდან და ყველა სხვა იმპორტირებული ქვეყნიდან წამლების ხარისხის და მასთან დაკავშირებული სერტიფიკატების თუ დოკუმენტაციის გადამოწმების და კონტროლის კუთხით. ეს იქნება სწრაფი ეფექტი, თუმცა რა თქმა უნდა გრძელვადია პერსპექტივაში, აუცილებელია სწორედ იმ საკანონმდებლობაზე მუშაობა, რაზეც პრემიერის ინიციატივით ასევე იქნება ჯგუფი და მე ვფიქრობ ადამიანური ასევე ინსტიტუციური რესურსით ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ ეფექტური საკანონმდებლო ბაზა შევიმუშაოთ. ფარმაცევტული ბაზრის ყველაზე მსხვილი მოთამაშეები თურქეთ შესაძლებლობა დაღიქვამენ. კომპანიები გარკვეულ მედიკამენტებზე ფასების კლებაზე საუბრობენ და აქვე განმარტავენ, რომ ცვლილებებს მოქალაქეები რამდენიმე თვეში იგრძნობენ. 113-ე დადგენილებას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ხელმისაწვდომი გავხადოთ ფიზიკურად ჩვენი მომხმარებლისთვის გარკვეული მედიკამენტები, რის საშუალებასაც იძლევა თურქეთის ბაზარი და იმ მედიკამენტებზე უფრო ხელმისაწვდომი ფასი იყოს. მცირე იმპორტიორების მარკეტინგული ხრიკები ერთ-ერთია, რაც მომხმარებლისთვის წამალს აძვირებს. ამას ამბობს კონკურენციის სააგენტო, რომელიც რეცეპტისა და დანიშნულების პოლიტიკის ცვლილებაზე საუბრობს და ამბობს, რომ პრემიერის გადაწყვეტილება ფასებზე ხელმისაწვდომობას გაზრდის. გვაჩნია, რომ დღეს წამლის ჭარბი მოხმარების და წამლის ძვირიანი წარმის მოხმარების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის არაკეთილსინდისიერი მარკეტინგის ფაქტები გარკვეულ მცირე იმპორტიორებსა და რეცეპტის და დანიშნულების გამომწერ პირებს შორის და ეს აძვირებს რეალურად პაციენტისთვის და მოქალაქისთვის ბაზარს. ასევე მეორე მიმართულება იყო ძალიან საინტერესო თურქული ბაზარზე აღიარების რეჟიმის შემოტანა. მიზანი არის, რომ ხელმისაწვდომობა იაფია შედარებით იაფასიან, მაგრამ ხარისხიან მედიკამენტებზე იქნას რეალურად გაზრდილი. წამლების ხელმისაწვდომობისთვის მნიშვნელოვანი ნაბიჯი, თუმცა არასაკმარისი ასიაფასებს ახალი ბაზრის გახსნას აკაკი ზოიძე, რომელიც ასევე ამბობს, რომ პარალელური იმპორტით მივიღებთ გაუმჯობესებულ კონკურენციას, რითაც მოგებული მომხმარებელი დარჩება. ეგრეთ წოდებულ აღიარებით რეჟიმში თურქეთის მოქცევა, ანუ პარალელური იმპორტის საშუალებას იძლევა, რომ ის მედიკამენტები, რომლებიც რეგისტრირებულია თურქეთში და არის კაცრ კონტროლის ქვეშ მათის მარეგულირებლის ასეთ ტიპის მედიკამენტების, ანუ ფალსიფიცირებას, რომელიც გაუკეთეს პრევენციას, ასეთი წამლების შემოტანა
ჯანდაცვის სამინისტროსთან თურქეთის ჭიდრო თანამშრომლობა ჩემი აზრით მხოლოდ დაეხმარება იმას, რომ კონკურენცია ჩვენს ბაზარზე იყოს უკეთესი და რაც თავარი მოქალაქე მიიღოს გაცილებით ხელმძასთან ფასა წამალი. თურქული ფარმაცევტული ბაზრის კარი საქართველოსთვის უკვე ღია. დღეიდან იმპორტიორ კომპანიებს 200-მდე მედიკამენტის შემოტანა დაბალ ფასად შეეძლებათ, რაც პირდაპირ ნიშნავს იმას, რომ წამლებზე ფასი მომხმარებლებისთვის საგრძნობლად შემცირდება. სახელმწიფო ენერგეტიკის დარგში სოციალურ პოლიტიკას განაგრძობს. გარკვეული კატეგორიის მოსახლეობა ელექტროენერგიის ტარიფის ნამაძე სუბსიდიას მიიღებს. ასეთი კი დაახლოებით მილიონამდე ადამიანია. დაფინანსება მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება და ამისათვის ბიუჯეტიდან რამდენიმე ათეული მილიონი ლარი დაიხარჯება. ამ შეღავათით აქამდე არ სარგებლობდით. ამ ზამთარს როგორმე შეღავათ გავაკეთებთ, რომ დავფაროთ თუნდაც გადასახადები. გაბიტაშვილების მრავალშვილიანი ოჯახი ერთ-ერთია, რომელიც იანვრიდან ელექტროენერგიის ტარიფზე სუბსიდირებით ისარგებლებს. ამბობენ, რომ ზამთარში ოჯახი მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს. ახალი ტარიფით კი ექვსულიან ოჯახს საფასურის გადახდა გაუმარტივდება. გავიგე ამ სუბსიდირების შესახებ და ძალიან გაგვიხარდა ჩვენ ოჯახს, თუ ესეთი შეღავათი ექნება ამ ოჯახს და ძალიან კმაყოფილი ვიქნები, თუ ყოველთვის გაგრძელება ესეთი რაღაცა. იანვრიდან ახალი კრიტერიუმებით ამოქმედდება პრემიერ-მინისტრის ინიციატივით შექმნილი ის პროგრამა, რომელიც პანდემიის დაწყებიდან 2 წელი მოქმედებდა. განისაზღვრა მიზნობრივი ჯგუფები და პრიორიტეტი სოციალურად დაუცველ ოჯახებს მიენიჭა. მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს, დაახლოებით მილიონ ადამიანს, დავუსუბსიდირებთ ელექტროენერგიის ტარიფის ნაზარდს. ეს შეეხება კერძოდ მიზნობრივ ჯგუფებს, ესე იგი 150,000 და ნაკლები ქულის მქონე მოსახლეობას. ტარიფების სუბსიდირება ამერიდან გახდა უფრო მიზნობრივი, უფრო ასე ვთქვათ, მოხმარდება სწორედ იმ ადამიანებს, ვისთვისაც ეს მეტად მნიშვნელოვანი არის და სწორედ ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ანუ მთელი წლის განმავლობაში იმ სოციალურად დაუცველ ოჯახებს, იმ სოციალურად დაუცველ ადამიანებს, ვისაც აქვს 150,000 და ნაკლები ქულა და ასეთი არის დაახლოებით 1 მილიონი ადამიანი მთელი საქართველოს მასშტაბით, ის ტარიფის გაძვირება, რომელიც მოხდა 2020 წლის დეკემბერში, დაუსუბსიდირდებათ. სოციალურად დაუცველი ოჯახები, რომელთა ქულაც 150,000 არ აღემატება, სუბსიდირებით მთელი წლის განმავლობაში ისარგებლებენ. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელ კომისიაში აცხადებენ, რომ 310,000 ოჯახითვის ბოლოს სუბსიდირებულ ანგარიშს და ქვითართან ერთად ინფორმაციას მიიღებს. მთელი წლის განმავლობაში მოხდება ტარიფის ნაზრდის დაფინანსება, რისთვისაც ბიუჯეტიდან რამდენიმე ათეული მილიონი ლარი დაიხარჯება. აბონენტები, რომელთაც დაუსუბსიდირდებათ აღნიშნული ტარიფის ნაზრდი, ქვითრართან ერთად მიიღებენ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ მათი ესე ვთქვათ ტარიფიდან 3/4 თეთრი არის დასუბსიდირებული სახელმწიფოს მიერ. სიახლის საჭიროებაზე ყურადღებას ამახვილებენ მართველ გუნჩიც. მათი შეფასებით ესაა მთავრობის კიდევ ერთი ნაბიჯი სოციალურად დაუცველი ოჯახების პირობების შესამსუბუქებლად. ეს არის მთავრობის ნაბიჯი გადადგმული სოციალურად მოწყვლადი მოსახლეობის დახმარების მიზნით, რომელსაც გაცილებით რთულ პირობებში უწევს ცხოვრება, იმის გათვალისწინებით, რომ პანდემია არის. საზოგადოების იმ ნაწილისთვის, ვისთვისაც არის განსაზღვრული სუბსიდია, მათთვის ეს ნამდვილად არ არის თავის მოწყვლება, ეს არის უმნიშვნელოვანესი დახმარება თითოეული ადამიანისთვის, რომელიც იქნება ბენეფიციარი ამ შემთხვევაში ამ სოციალური შეღავათისა. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პანდემიის პირობებში ყოფი ადამიანებისთვის, რომელსაც აქვთ რასაკვირველია გართულებული უფრო გამწვავებული სოციალური ფონი. გასულ წელს სუბსიდირების პროგრამის ფარგლებში ქვეყნის ბიუჯეტიდან 54 მილიონი ლარი დაიხარჯა. სპეციალური საერთაშორისო ფინანსური ზონების საქართველოში, რამაც ხელი უნდა შეუწყოს ინვესტიციების მოზიდვას და ახალი სამუშაო ადგილების შექმნას. მთავრობა ქვეყნის რეგიონულ ფინანსურ ცენტრად ჩამოყალიბებას და მსხვილი საერთაშორისო კომპანიებისთვის მიმზიდველი პირობების შექმნას გეგმავს. პრემიერ-მინისტრმა შესაბამისი განკარგულება უკვე გასცა. ეკონომიკის სამინისტროს საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტის მომზადება დაევალა.
აჭარა და თბილისი ფინანსური ცენტრების მშენებლობებისთვის ემზადება ლონდონის, დუბაის, ხაზახეთისა და პოლონეთის შემდეგ ქვეყანა მაღალი რანგის საერთაშორისო კომპანიების ინვესტიციების მოლოდინშია. საქართველოს რეგიონალურ ფინანსურ ჰაბად ჩამოყალიბება პრემიერ ღარიბაშვილის იდეა და ინიციატივა. მთავრობის მეთაურმა ეკონომიკის მინისტრს საკითხი საკანონმდებლო დონეზე მომზადება დღეს პირადად დაავალა. ერთი, რომ შეიქმნას თბილისის ფინანსური ცენტრი, თბილისის ზღვასთან 100 ჰექტარი მიწის ფართობზე განთავსდება. ანალოგიური ჩამოყალიბება იგმება აჭარაში, გონიოს ტერიტორიაზე. გონიოს ჩვენ უფრო მულტიფუნქციური ცენტრი შექმნას გეგმავთ. სპეციალური ფინანსური ზონები საერთაშორისო კომპანიებს შეესთავაზებენ საერთო სამართლის პრინციპებზე დაფუძნებულ სამართლებრივ რეჟიმს, ასევე საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას დაფუძნებულ ლიბერალურ რეგულატორულ და ფისკალურ რეჟიმებს. რაც თავარია, ფინანსურ ზონებში მოქმედ საერთაშორისო კომპანიების პერსონალის მნიშვნელოვანი ნაწილი საქართველოს მოქალაქეები იქნებიან. პლატფორმა ძლიერი საერთაშორისო კომპანიებისთვის, ვინც საქმიანობას საქართველოში გადმოიტანს, ქვეყნის ეკონომიკის განვითარება და ათასობით დამატებითი სამუშაო ადგილი. ნათია თურნავა მასშტაბური ცენტრების შექმნის დეტალებზე ისაუბრა, რატომ საქართველოს მინისტრმა ასე განმარტა. არის სწორი სტრატეგიული მდებარეობა, რომელიც ხელს აძლევს სწორედ ამ ტიპის კომპანიებს. არის ძალიან ბევრი რეფორმა დასავლური ტიპის გატარებული კანონმდებლობაში და არის ძალიან მაღალი რანგის გარანტიები ბიზნესისთვის და არის მაკროეკონომიკურად და პოლიტიკურად სტაბილური გარემო, რაც არის ძალიან მიმზიდველი ამ თვალსაზრისით. ბიზნეს სექტორში ფინანსური ცენტრების შექმნის იდეაზე მაღალ ფსონს დებენ და ამბობენ, რომ საქართველოს საჭირო პოტენციალი და უპირატესობები აქვს. გეოგრაფიული ადგილმდებარეობა იაფი, თუმცა კვალიფიციური მუშახელი, ევროპულ ქვეყნებთან შედარებით დაბალი ფასები და საუკეთესო კლიმატი. ბენეფიტებთან ერთად საუბრობენ პროექტის სირთულეებზეც. მთავარი სირთულე ეს არის მთელი სერვისების ერთობლიობის არსებობა. ვთქვათ, რატო არ უნდა წავიდეს, ვთქვათ, პირობითად რეგიონიდან, რეგიონის რომელიმე ქვეყნიდან, რატო არ უნდა წავიდეს ბიზნესი, ვთქვათ, იგივე ლონდონში, სადაც რომელიც არის განვითარებადი ქვეყნების ცენტრი და რატო უნდა მოვიდეს საქართველოში? ხო, რა უცნობელი ამის, რომ შეიქმნას ცალკე მდგომი რეგულაცია, ცალკე მდგომი მარეგულირებელი, რომელიც ამ სივრცეს დაარეგულირებს, და ასევე აუცილებელი, რომ იყოს ცალკე მდგომი იურიდიული ჩარჩო. ამ ტიპის ჰაბებს უფრო ინგლისური კანონმდებლობა შეესაბამება ხოლმე და უფრო ინგლისურ კანონს ავრცელებენ ხოლმე, იმიტომ რომ ეს უფრო მისაღებია, თქვათ, ბიზნეს სივრცეში. ასევე აუცილებელი, რომ არსებობს საარბიტრაჟო სივრცე, სადაც ნებისმიერ ბიზნეს დავა მოხდება, ბიზნეს დავის მართვა მოხდება ძალიან მარტივად. ბიზნეს ასოციაციაში ამბობენ, რომ ახლა მნიშვნელოვანია საერთაშორისო კომპანიებს სახელმწიფომ სწორი და მიმზიდველი პირობები შესთავაზოს. ფინანსური ცენტრების შექმნის შემდეგ ასოციაციაში პროგნოზირებენ, რომ საქართველოს ეკონომიკურ რუქაზე ახალ მნიშვნელობას შეიძენს. ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება სწორედ ეხლა, რა შევთავაზებთ, რამდენად იქნება მიმზიდველი, და აი ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ეკონომიკის სამინისტროს და მთავრობის მუშაობა უახლოეს პერიოდში, შექმნას ისეთი მოდელი, რაც იქნება დამატებით მიმზიდველი იმ კომპანიებისთვის, რომელმაც პოტენციურად უნდა დაიკავონ ეს ადგილი აი ამ ცენტრებში. 2019 წლის მონაცემებით მსოფლიოს 57 ქვეყანაში 5400 განსაკუთრებული ეკონომიკური ზონაა. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი დუბაის საერთაშორისო ფინანსური ცენტრია. ბოლო მონაცემებით დუბაის ცენტრში 2427 კომპანიაა დარეგისტრირებული, 26000 ადამიანია დასაქმებული, ხოლო ცენტრიდან წარმოებული საქმიანობების ბაზრის ზომა $700 მილიარდს წარმოადგენს. საქართველოს რეგიონალურ ფინანსურ ჰაბად გარდაქმნის სტრატეგიაზე უკვე მუშაობს მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფინანსური ჯგუფი Rothschild & Company, კომპანიასა და მთავრობას შორის შეთანხმებას ხელი პირადად პრემიერ ღარიბაშვილმა ჯერ კიდევ გასულ წელს მოაწერა. 7 მილიონი ბოთლი ღვინო 62 ქვეყანაში დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ეს საუკეთესო მაჩვენებელია. თვალსაჩინოებისთვის 2012 წელთან შედარებით ღვინის ექსპორტი 360%-ით გაიზარდა. ამჟამად ღვინის ექსპორტს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში 4-ზე მეტი ქართული კომპანია ახორციელებს. ჯამში ღვინის ბრენდის, ჭაჭის, საბრენდო სპირტისა და ჩამოსასხმელი ღვინდის ბრენდის ექსპორტის შედეგად 400 მილიონ დოლარამდე შემოსავალი ამიღებული. 2021 წელს საქართველოს მსოფლიოს 62 ქვეყანაში ექსპორტირებული არის 7 მილიონი ბოთლი ღვინო, რაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არის მაქსიმუმი. ასეთი მაჩვენებელი არ ყოფილა არასოდეს.
Ქართული ღვინის ექსპორტის რეკორდულ მაჩვენებელზე პრემიერმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილის განმარტებით 2021 წელს 2012 წელთან შედარებით ექსპორტით მიღებული შემოსავალი 71 მილიონი დოლარიდან 250 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. მთავრობის მეთაურის თქმით, ასევე მკვეთრად არის გაზრდილი ღვინის ექსპორტის მწარმოებელი კომპანიების რიცხვიც. საანგარიშო პერიოდში ექსპორტირებული არის 42 მილიონი ბოთლი ბრენდი. რაც 30% აღემატება 2020 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს და 550% აღემატება 2012 წლის მაჩვენებელს. პოლონეთი, ჩინეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია. ეს იმ ქვეყნების არასრული ჩამონათვალია, სადაც საქართველოს ექსპორტის ზრდის დინამიკა შეინარჩუნა. აღსანიშნავია, რომ 2021 წლის მონაცემებით რუსეთის ექსპორტის წილმა 57% შეადგინა, რაც ყველაზე დაბალი მაჩვენებელია როგორც ემბარგომდე, ისე ემბარგოს გაუქმების შემდეგი წლების გათვალისწინებით. პირველად მოხდა, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე, რომელიც საერთერთი პრიორიტეტული მიმართულებად იქნა მარკეტინგული კუთხით შერჩეული, მილიონ ბოთს გადასცა ქართული ღვინის ექსპორტი. ქართული ღვინო არის მეტად დივერსიფიცირებული მისი ექსპორტი, რაოდენობრივადაც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საუკეთესო და ისტორიულად მაქსიმალური მაჩვენებლები დაფიქსირდა. აგროსესხების სუბსიდირება, ხარისხის კონტროლი, ქართული მეღვინეების განმარტებით აღნიშნული შედეგი მთავრობის მიერ შემუშავებული სწორი ანტიკრიზისული გეგმის დამსახურება. წარმოებელთა განმარტებით სახელმწიფოსა და კერძო სექტორის ერთობლივმა მუშაობამ ქართულ ღვინოს საერთაშორისო ბაზარზე საკუთარ ნიშა მიანიჭა. ეს შედეგები, რომელიც ფაქტიურად დღეს სახეზე გვაქვს, გამოიწვია ბოლო წლებში საკმაოდ აქტიურმა ბაზრების მიმართულებით მუშაობამ, რომელიც ფაქტიურად სახელმწიფო და კერძო სექტორი ერთობლივად ახორციელებდნენ. რაც ყველაზე დადებითად მოქმედებს ამ სექტორზე არის იაფი კრედიტები, ნებისმიერ ბიზნესს ჭირდება ფინანსური სახსრები, რომ განვითარდეს და ჩვენი კომპანია საგალობს ამ იაფის ესხით და შემდეგ ამ თანხას იყენებს ბიზნესის განვითარებისთვის. გასულ წელს საქართველოს ღვინის, ჭაჭის, საბრენდის სპირტისა და ჩამოსასხმელი ბრენდის ექსპორტის შედეგად 400 მილიონ დოლარამდე შემოსავალი მიიღო, რაც 2012 წლის მონაცემს 152% აღემატება. ირაკლი გობახიძე ქართული ოცნების თავმჯდომარის თანამდებობაზე მუშაობის ერთწლიან პერიოდს აჯამებს. მან სოციალურ ქსელში განცხადება გაავრცელა, სადაც საუბარია იმ ცვლილებებსა და ნაბიჯებზე, რაც მისი მუშაობის პერიოდში გადაიდგა. გობახიძე აქცენტს წინსვლასა და პოზიტიურ შედეგებზე აკეთებს, რომელსაც ქვეყანამ ბოლო პერიოდში მიაღწია. ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი გობახიძის საქმიანობა უმრავლესობაში შეაფასეს. დასრულდა ხელოვნური პოლიტიკური კრიზისი. დამაჯერებლად მოვიგეთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და ქართულმა ოცნებამ კიდევ უფრო გაიმყარა ლეგიტიმაცია. ქვეყანას ყავს ღირსეული პრემიერი, ღირსეული პარლამენტის თავმჯდომარე, ღირსეული დედაქალაქის მერი და მართველი გუნდი ერთიანია როგორც არასდროს. რადიკალური ოპოზიცია, რომლის ლიდერი დამსახურებულად საშელს იხდის, უკიდურესად დასუსტდა და აღარ აქვს შესაძლებლობა საფრთხე შეუქმნას სახელმწიფოს სიმტკიცეს. მართველი გუნდი იცავს ეროვნულ ინტერესებს, სახელმწიფო და საპარლამენტო ეს სუვერენიტეტს მთავრობამ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა უზრუნველყო. მიხარია, რომ ამ შედეგების დადგომაში პარტიის თავმჯდომარის პოზიციიდან ჩემი წვლილი შევიტანე. პარტიული სტრუქტურები დაიხვეწა. უფრო მაღალი ორგანიზაციული დონე აქვს დღეს ქართულ ოცნებას, როგორც პოლიტიკურ გუნდს, ვიდრე ეს ჰქონდა ერთი წლის წინ. მე ვფიქრობ, რომ ირაკლი გობახიძის დამსახურება ამაში არის განსაკუთრებული. ირაკლი ყოველთვის წარმატებული იყო, შეიძლება ბევრს აღიზიანებს ოპოზიციურ ფლანგზე ამ ადამიანის ესეთი პირდაპირი და შემართებითი დამოკიდებულება. ის არ არის მარტო გუნდი ვარ ჩვენ და ყველაზე ნათლად ჩანს, რომ ის არის გუნდის ლიდერი და ჩვენა ვართ ერთიანი გუნდი. სწორედ ამ ერთიანობით შევძლით, რომ ესეთი მავნებლური ძალა, ესეთი ბოროტი ძალა ყოველთვის მარცხდება. ნაციონალური მოძრაობის შეტევა სასამართლო ხელისუფლებაზე რადიკალების მორიგი დესტრუქცია და შავისიები მოსამართლეების დასასჯელად. ანალიტიკოსები სააკაშვილის პარტიისა და მომხრეებისგან კონკრეტული ადამიანების დაშინებასა და დისკრედიტაციის მცდელობაზე საუბრობენ, მათ შორის ასახელებენ კონკრეტულ გვარებს, რომლებიც სააკაშვილის გეგმის განხორციელებაში მონაწილეობენ. ანალიტიკოსები ხაზს უსვამენ, რომ ნაციონალური მოძრაობის ინტერესების გატარებაში რამდენიმე ადამიანი მონაწილეობს, მათ შორის ყურადღებას ამახვილებენ ქეთევან მესხიშვილზე, რომელიც პარლამენტმა უზენაეს სასამართლოში უადოდ არ განამწესა. ქრონიკამ დღეს სცადა მასთან დაკავშირება, თუმცა ის ჩვენ ზარებს არ პასუხობს.
ეგრეთ წოდებული შავი სიების დაანონსება მხოლოდ ერთი ნაბიჯია, რომელსაც ანალიტიკოსების აზრით ნაციონალური მოძრაობა სასამართლოს დისკრედიტაციის მცდელობისთვის დგამს. ზურაბ ქადაგიძე ამბობს, რომ პატიმარ სააკაშვილის პარტია და მისი სატელიტები მიზნის მისაღწევად აპირებენ, მიმართონ ისეთ ხერხს, როგორიცაა ადამიანების დაშინება მათი კონკრეტულ სიაში ჩაწერით. ქადაგიძე ასევე ყურადღებას ამახვილებს მოსამართლეთა ნაწილის პროტესტზე, რაც საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებებს მოყვა. ანალიტიკოსი ხაზს უსვამს კეთევან მესხიშვილის როლს, რომელიც პარლამენტმა უზენაეს სასამართლოში უბადოდ არ განაწესა. ქადაგიძემ ქრონიკასთან ისაუბრა იმ ინტერესებზეც, რაც შეიძლება მესხიშვილს ამ პროცესში ჰქონდეს. შავი სია რა არის? ეს არის გარკვეული ბაზა, რომელი ბაზად შეიქმნება ერთი მხრივ დასაშინებლად ადამიანების, იმიტომ რომ რამენაირად სასამართლო ხელისუფლების დისკრედიტაცია მოხდეს. მოსამართლეების ეგრეთ წოდებული დომინოს პრინციპით რაღაც პროცესის დაწყება დაიწყო ქალბატონმა. ეს ქალბატონი არ დაგვავიწყდეს, რომელიც მეუღლეც მუშაობდა ხატია დეკანოიძესთან ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს. ქეთევან მესხიშვილთან პრეტენზიების ხვებსაც აქვთ. ჟურნალისტთა შემოქმედებით კავშირში იხსენებენ მოსამართლის იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მან 2017 წელს გამართულ ყრილობასთან დაკავშირებით მიიღო. ადვოკატის განცხადებით, მესხიშვილმა პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება გააუქმა, რასაც ტენდენციურად აფასებს. ჟურნალისტთა შემოქმედებით კავშირის ჩატარებულ ყრილობას, როდესაც ესწრება 150 დელეგატი, ამ დროს კავშირის წევრად ირიცხება 60-მდე წევრი, როგორ შეიძლება მოსამართლემ მისცეს აი ესეთ სიტუაციას გამამართლებელი გადაწყვეტილება? ზურაბ ქადაგიძე სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ პოსტში საუბრობს მიხელ სააკაშვილის უფლება დამცველ გიორგი მშვენიერაძეზეც. მისი თქმით, სწორედ ის ახდენს არასამთავრობო ორგანიზაციებთან მოსამართლების ამბოხის კოორდინაციას. ამ მოსაზრებას მშვენიერაძე ფანტაზიებად აფასებს. ადვოკატი ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული შავი სიის იდეა არ მოსწონს, თუმცა როგორც გაირკვა, მისთვის პრობლემა მხოლოდ სახელწოდებაშია და ამ სიას უბრალოდ ნუსხას უწოდებს. ეს მისი პირადი ფანტაზიებია ალბათ, იმიტომ რომ სასამართლო ხელისუფლებასთან, როგორც რიგით ადამიანს, იურისტს, მაქვს ჩემი მოსაზრებები და წარმოდგენები, რა უნდა შეიცვალოს სასამართლო სისტემაში. მე არ ვფიქრობ, რომ რაღაც შავი სიები უნდა არსებობდეს. შესაძლებელია იყოს გარკვეული ნუსხა ადამიანების, ოღონდ ძალიან მცირე მაღალი თანამდებობის პირების ადამიანების, რომლებიც თუკი მასობრივად არღვევენ ადამიანის უფლებებს, რომლებსაც დაუწესებს სანქციებს სხვადასხვა სახელმწიფოები. ნაციონალურ მოძრაობაში რომ დიდია სურვილი სასამართლოზე გავლენა ჰქონდეთ, ამაზე მართვალ გუნჩის თანხმდებიან. სააკაშვილის გეგმებს სასამართლოსთან დაკავშირებით მხარდაჭერა არც ოპოზიციის ნაწილში აქვს. ჩვენ ამ პროცესს არ წავახალისებთ, ეს ყველაფერი უნდა მიმდინარეობდეს სამართლებრივ ჭრიში და ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ იყოს ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო. შავი სიების შედგენა, მით უმეტეს მოსამართლეების ჩაწერა იქ ამ სიაში ისეთების, რომლებიც არაწყობს სააკაშვილს, არის კიდევ ერთი დამადასტურებელი ამორალურობისა, რომელსაც გარკვეული ჯგუფი, მოსამართლეთა ჯგუფი მიყვება. ყველა შესაძლებლობას გამოიყენებს სამწუხაროდ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტი, ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ, იმისთვის, რომ შეინარჩუნოს თუკი რაიმე შესაძლებლობა აქვს ის გავლენები სასამართლოში, რომელიც მას ოდესღაც ჰქონია. ანალიტიკოსებისა და პოლიტიკოსების ნაწილისთვის გაუგებარია, რატომ შეიძლება მოხდეს პროტესტი კანონში ისეთ ჩანაწერს, რომელიც მოსამართლის პოლიტიკურ ნეიტრალიტეტს უზრუნველყოფს. და სიუჟეტის მსვლელობისას ქეთევან მესხიშვილმა ქრონიკის ზარს უპასუხა, როგორც მან განაცხადა, ის საჯარო განცხადებას გააკეთებს. განვაგრძობთ გამოშვებას, შევიდნენ თუ არ შევიდნენ ნაციონალურ მოძრაობაში საკანონმდებლო საქმიანობის დაწყებაზე, ერთიანი პოზიცია ისევ არ არსებობს. ნაწილი კვლავ ქუჩის პოლიტიკაზე ფიქრობს, ნაწილი კი ჩიხური ვითარებიდან გამოსავალს ეძებს. პოლიტიკურ სპექტრში ამ თემას უკვე კომიკურად აფასებენ და არც რადიკალების კონსტრუქციულობის იმედი აქვთ. სოფო ბერძია პირდაპირ ეთერში. ლევან, წყარო ნაციონალური მოძრაობიდან გვიყვება, რომ სააკაშვილის პარტია საბოლოო გადაწყვეტილების მიღებაში ხელს უშლის პატიმარი ლიდერის პოზიცია, რომელიც საკუთარ გუნდს პერიოდულად არა პარლამენტისკენ, არამედ ქუჩისკენ მიუთითებს. შესაბამისად, ამ დრომდე უცნობია, როდის შეიკრიბება ნაციონალური მოძრაობა და როდის იმსჯელებს იმ საკითხზე, უნდა გააგრძელონ თუ არა პარლამენტში, სრულფას დაიწყონ თუ არა პარლამენტში სრულფასოვანი საქმიანობა. ვიდრე სააკაშვილის გუნდი გადაწყვეტს, შეასრულებენ თუ არა საკუთარი ამომრჩევლის დაკვეთას, მანამდე ვიცით, რომ მზად არიან შეასრულონ ის, რაც პატიმარ ლიდერს უნდა.
ნაციონალურ მოძრაობას ისე ვერ გადაუწყვეტია, უნდა შეასრულოს თუ არა საკუთარი ამომრჩევლის დაკვეთა. ამიტომ პარლამენტში პირველ ეტაპზე არა ხალხის, არამედ პატიმარი ლიდერის ინტერესების დასაკმაყოფილებლად შედიან. რა იქნება შემდეგ, ეს შემდეგი მსჯელობის საკითხია. გუნდში მთავარი განწყობა ერთი არის ის, რომ ჩვენ პირველ ეტაპზე გვჭირდება 50 ხმა ოპოზიციის, რა თქმა უნდა, რომ მოხდეს საპარლამენტო კომისიის, საგამომძებლო კომისიის რეგისტრაცია. დანარჩენ სხვა საკითხთან დაკავშირებით ყველა გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღებთ გუნდურად. რაც შეეხება პარლამენტში საქმიანობის გაგრძელებას, ამაზე პოლიტიკური პარტია ნაციონალური მოძრაობა მიიღებს გადაწყვეტილებას. ჩემი პოზიცია არის, რომ უნდა ვიბრძოლოთ ყველგან, სადაც ოლიგარქი ივანიშვილს და მის რეჟიმს შეექმნება პრობლემა. თავადაც ძნელად წარმოუდგენია, თუმცა იაგო ხვიჩია მაინც უშვებს შესაძლებლობას, რომ სააკაშვილის პარტიას გამოსწორება უნდა. ამიტომაც ახლა ელოდება, როდის და რა ფორმით დაიწყებენ ისინი საპარლამენტო საქმიანობას. სტრატეგიულ თანამშრომლობას ნაციონალურ მოძრაობასთან არც ახლა აპირებენ პარტია მოქალაქეებში. ასეა მაშინაც, როცა საქმე სააკაშვილის გუნდის ვიწრო პარტიულ ინტერესს ეხება. საგამძლო კომისიას ჩვენ არ უჭერთ მხარს, არ ვთვლით, რომ მიხეილ სააკაშვილის ფაქტორის და დღის წესრიგის შემოტანა პარლამენტში არის სწორი და ამ საკითხით გადაფარვა ყველა იმ საკითხის, რაც ჩვენი მოქალაქეებისთვის ყოველდღიურად არის მნიშვნელოვანი. დაუშვათ შანსი, რომ ნაციონალურ მოძრაობასაც კი შეუძლია გამოსწორდეს. ჩემი აზრით ამ შანსის წართმევა და თქვა, რომ შეუძლებელია ისინი როდესმე გამოსწორდნენ ან შეიცვალონ, არ იქნება კონსტრუქციული მსჯელობისთვის სწორი. თუმცა მესმის, რომ ძნელი წარმოსადგენია. როცა ვსაუბრობთ ქართული ოცნების ალტერნატივაზე, ხელისუფლების ცვლილებაზე, ორ რამეს ეფუძნება სტრატეგიულად ეს არის პირველი მხილება და მეორე სტრატეგიული უპირატესობა. ჩვენ ორივე უნდა ვაჩვენოთ ქუჩაში, გაგუჭირდება მხოლოდ ამიჩვენება. ქართულ ოცნებაში ნაციონალური მოძრაობის კონსტრუქციულობის არავის ჯერა. ამიტომაც სახელისუფლებო გუნდი ვარაუდობს, რომ სააკაშვილის პარტიას საგამოძიებო კომისია ამჯერად პარლამენტში დესტრუქციისთვის ჭირდება. ქართული ოცნება აქცენტს ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ დაპირისპირებაზეც აკეთებს. იყო იქ საუბარი, ნიკანორ მელიამ თქვა, რომ ალბათ სხვა საკითხებსაც უნდა მოუკიდოთ ხელი და ამაზე მსჯელობა ჩვეულებრივი ამბავ უნდა იქცეს პოლიტიკური ფრაქციისათვის. მაგრამ მოსალოდნელი, რომ მუშაობა იქნება პარლამენტში აი ამ ფრაქციის მხრიდან მთავარი თემა, ნამდვილად არც ჰქონია არასდროს, არც არავის არ ჰქონია. ასეთ ტონში ლაპარაკი და ულტიმატუმების ამოყენება ამხელს ნაციონალური მოძრაობის პოზიციას, რომელიც აბსოლუტურად არაკონსტრუქციულია, პირიქით არათავსებად დემოკრატიულ მართველობასთან და არაფრით არ შეიძლება ევაჭრონ საკუთარ ამომრჩევლებს, როდესაც საკუთარი ამომრჩევლისგან მინიჭებული მანდატის განხორციელების სანაცვლო პირობა დაყენებენ პარლამენტში შესვლა არ შესვლის საკითხს. ეს და საგამოძიებო კომისიის შექმნას და ასე შემდეგ. ამ პარტიის პოლიტიკური ველი ნელ-ნელაც არიელდება და რა თქმა უნდა ეს უნდა შეავსოს იმ ობიექტურმა პოლიტიკურმა ძალებმა, რომლებსაც სურთ, რომ საპარლამენტო ნორმალური პროცესი იყოს საქართველოში. პარლამენტში ნაციონალური მოძრაობის წევრები საგაზაფხულო სესიის პირველივე პლენარულ სხდომაზე მივლენ და სააკაშვილის მოთხოვნის შესაბამისად საგამოძიებო კომისიის შექმნას შეეცდებიან. ნაციონალური მოძრაობის დეპუტაციის მიღმა კი პარტიის თავმჯდომარით დარჩენილი ნიკა მელია სტრუქტურულ ცვლილებებს აგრძელებს. ახლა სამდივნოს გადახალისების ეტაპია. ახლა ქრონიკაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი პირდაპირ ეთერში დევნილების დროებით შეწყვეტილი პროტესტის შესახებ მოგებით. ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. სანატორიუმ ქართლში მცხოვრებ დევნილებს პროტესტი დროებით შეწყვეტილი აქვთ. გარდაცვლილი მამაკაცის საქმეზე კი საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება. დევნილების საცხოვრებელი ბინებით უზრუნველყოფას ითხოვენ. ჯანდაცვის სამინისტროში დღეს მენაშენეებთან შეხვედრას გაიმართა. კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული ჯერ არ არის, თუმცა მუშაობა გრძელდება. მანჩი გაბელია გვეტყვის უფრო მეტს. ხის ბოლოს მოცემულობა ასეთია. ტრაგედიის შემდეგ დევნილების ამბავს ბევრი გულშემატკივარი გამოუჩნდა. ვნახეთ ოპოზიციის აქციები ბათუმსა და თბილისში, თუმცა იმიო პარტიის ლიდერები სამძიმარზე არ გვინახავს. სპანაშვიძე მისული ვნახეთ ნინო ლომჯარია, რომელმაც სახელმწიფოს საკუთარი თავი მედიატორის როლში შესთავაზა. პასუხად კი მიიღო, რომ მედიაცია დიდი ხანია დაწყებულია და მაქსიმუმი, რასაც სახელმწიფო ახერხებს, არის მათთვის ერთი წლის შემდეგ ბინებით უზრუნველყოფა, შეთავაზება საკუთრებაში გადაცემა, მანამდე კი კი
ხარჯებით განთავსება, რაც შეეხება გამოძიებას. Ოჯახის წევრები და მისი მეზობლები ამბობენ, რომ 52 წლის მამაკაცის სიკვდილი იყო თვითმკვლელობა. Გამოძიება კი რამდენიმე მიმართულებით მუშაობს. Მათ შორის აქვთ კითხვები იმ შეხვედრაზე, რომელსაც ტრაგიკულ შემთხვევამდე გარდაცვლილი რამდენიმე წუთით ადრე ესწრებოდა და შეხვედრა დატოვა. ჩვენ გვქონდა კითხვები, როგორ იქნება სახელმწიფოს პოლიტიკა და სხვადასხვა სამთავრობო უწყებებისგან პასუხად დღეს ალსახათ მივიღეთ, რომ საქართველოსთვის დევნილების საკითხი არის პრიორიტეტული. ამის დასტურად კი ასახელებენ არგუმენტს იმის თაობაზე, რომ 2012 წლამდე თუ 28 მილიონი იყო წლიური დანახარჯი მათ საჭიროებებზე, 2019-20 წლებში ეს თანხა 320 მილიონამდე არის გაზრდილი. დღეს კი დევნილებმა შეწყვიტეს პროტესტი და ახლა არიან მოლოდინში, რომ მათი უკომპრომისო ერთადერთი მოთხოვნა საკუთრებაში ბინების გადაცემის თაობაზე იქნება დაკმაყოფილებული. Სასტუმრო ქართლში დღეს გლოვის დღეა. 20 დღის შემდეგ დევნილთა პროტესტი დროებით შეწყდა. ზურაბ ჭოჭაშვილის დაკრძალვამდე ყველა აქცია და შეხვედრა გაუქმებულია. 52 წლის მამაკაცის დაღუპვის მიზეზად სოციალური პირობები სახელდება. ტრაგიკულ ინციდენტს არაერთი თვითმხილველი ჰყავს, რომელიც იმ დღეს განვითარებულ მოვლენებს და შეხვედრებს იხსენებენ. ჩვენ ეს დღეები ცოტა უნდა შევჩერდეთ, რადგან ჩვენს მიცვალებულს პატივი უნდა ვცეთ. Და ისევ გაგრძელდება, რასაც ვაპირებთ და გეგმავთ და ისევ და ისევ ბინებს ვითხოვთ, სანამ არ მოყვებით და დავინგრევით და ესეთი შედეგი რო არ მივიღოთ. ზურის მართლა ეგონა, რომ ვიღაცა ოპოზიციური პარტიიდან იყო მოსული, რომელიც თავის რაღაცას, ესე იგი, თავისთვის ქულებს დაიწერდნენ და ხო იცით როგორ ხდება, ხო და არიყო, ნამდვილად არიყო. არავით არის პოლიტიკა, არავით არის. რა გვეპოლიტიკება ჩვენ მართლა ჭერი თავზე გვენგრევა. ერთ-ერთი მთავარი თვითმხილველი პარტია დროას იურისტია. ის ადასტურებს, რომ ინციდენტამდე შეხვედრას დევნილებთან იურიდიულ საკითხებზე მართავდა. კონსულტაციების ოთახი გარდაცვლილმა რამდენიმე წუთით ადრე დატოვა. შემდეგ კი გიგა ლემონჯავა მომხდარ შეესწრო და სამართალ დამცველებს შეატყობინა. ამცენ გაპარტიულება საერთოდ სისულელი არის, ერთადერთი მოტივაცია იყო მათი თხოვნა და ჩვენი სურვილი, რომ რაც ჩვენს ძალებში არის დავხმარებოდი. ანუ ამ შეხვედრიდან რამდენიმე წუთში მოხდა ეს ინციდენტი? ხო, ანუ შეხვედრიდან რომ გამოვედი მე რაღაც პერიოდი კეზოში, სანამ გაცილებდნენ, საუბრობდით ერთი ალბათ 2 წუთი, 3 წუთი და ამ დროს გაისმა ხმა ზემოდან ამ ადამიანის რაღაც პირილის ხმა. შემდეგ გადმოხდა და ეს რა მოტივით დატოვა ეს შეხვედრა მაგ? ვიღაც ადამიანები მუდმივად შემოვიდოდნენ ამ შეხვედრაზე, რაღაც 2 წუთი თქვათ მოისმენდნენ, გავიდოდნენ. თქვენ გამოგკითხეთ გამოძიება მამის თავზე? არა, ჩემთვის არაფერი არ უკითხავს. იურიდიული კონსულტაცია სასტუმრო ქართლში შესახლებულ დევნილებს განსახლების საკითხზე სჭირდებოდათ. ამ შენობას ნგრევადი ობიექტი სტატუსი აქვს. რამდენიმე კვირაა დევნილთა სააგენტოსა და 125 ოჯახს შორის მოლაპარაკებები მიმდინარეობს. შეთავაზება ერთი წლით ქირის, შემდეგ კი ბინების გადაცემის თაობაზე ამ დრომდე იძულებით გადაადგილებული პირებისთვის მიუღებელია. ისინი საცხოვრებელი ფართის პირდაპირ საკუთრებაში მიღებას ითხოვენ. ჩვენთვის რა არის მისაღები და ჩვენ რაც გვეკუთვნის ბინა, აი ეს უნდა მივიღოთ აუცილებლად. პოლიტიზების მცდელობის გარეშე ამ უმძიმეს ტრაგედიასაც არ ჩაუვლია. ბათუმსა და თბილისში ნაციონალური მოძრაობის მიერ გამართულ სოლიდარობის აქციაზე ითქვა, რომ ეს ხელისუფლების პასუხისმგებლობაა. მართველი გუნდი ოპონენტებს ახსენებს, რომ მენაშენის ძიება და ქირის შეთავაზება არაწინა, არამედ მოქმედი ხელისუფლების ინიციატივაა. მოკვდა იმის გამო, რომ მას არ აქვს ამ ქვეყანაში ნორსრუფასოვანი ცხოვრების საშუალება. და მე მინდა ვთქვა, რომ ცვლილებები არის ამისთვის საჭირო და ხელისუფლების ცვლილებები არის ამისთვის საჭირო. უკვე იყო წინადადებები შემოტანილი იმ ფასთან დაკავშირებით, $550-ზე მაგ კვადრატულ მეტრზე საუბარი, სადაც თავათაც მიეცათ შესაძლებლობა, რომ თუ ისინი თავად ნახავდნენ ამ ბინებს, მათ შეეძლებოდათ ამით სარგებლობა და დევნილთა სამინისტრო მათ დააკმაყოფილებდა. და ეს პროცესი მიმდინარეობდა. ჩვენ ამ პროცესში ვიყავით ყოველდღიურ რეჟიმში ჩართული. სპეკულაციები ოპოზიციური, რადიკალური წარმომადგენლების მხრიდან ჯერჯერობით შტილქვეშ იყო და არ იყო, მხოლოდ თავიანთი, ანუ წინა საარჩევნო თუნდოდათ ამაზე გამახვილება ყურადღების, ეს ვერ მოახერხეს მაშინ, როცა ეს პროცესი მიმდინარეობდა. ეხლა ჩათვალეს, რომ ეს არის კარგი თემა, ამით სპეკულირება და დაიწყეს. ქართული ოცნების ხელისუფლება არის ნამდვილად ეს ხელისუფლება, რომელმაც მართლაც უპრეცედენტოდ მაღალი მხარდაჭერა გამოუცხადა დევნილებს, მათ სოციალური საკითხების მოსაწესრიგებლად პრობლემების ეს მასშტაბი, რომელიც ქვეყანას აქვს,
გასაკვირველია მნიშვნელოვან წილად განპირობებულია იმ ფაქტორით, რომ წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდში ამ საკითხებს არასათანადო ყურადღება ეთმობოდა. Сура Базарашвили, რომელმაც დევნილთა საკითხები სულ ცოტა ხნის წინ ჩაიბარა გამოძიების მოლოდინშია. ჯანდაცვის მინისტრი ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულებს თხოვს მიიღონ უწყების შეთავაზება დროებით ქირით გასვლასთან დაკავშირებით. ახალი საცხოვრებელი ფართებით დაკმაყოფილების საკითხი კი დღეს მენეშენეთა წარმომადგენლებთან კიდევ ერთხელ იქნა განხილული. პირველ რიგში მიუსამძიმრებ გარდაცვლილის ოჯახს, გამოძიება მიმდინარეობს და პირველადი ინფორმაციით ეს არის უბედური შემთხვევა სანატორიუმ ქარჩში და სხვა დევნილებთან დაკავშირებულ პრობლემებს. ამასთან დაკავშირებით ჩვენთან სამინისტროში ჩემი მისვლის პირველივე დღიდანვე იმართება კონსულტაციები და ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვა და გეგმა, თუ როგორ უნდა უზრუნველყოთ დევნილები ის პრიორიტეტები, რაც გვაქვს დასახული მომდენო სამი წლის განმავლობაში. 13,000 ოჯახი უზრუნველყოთ ბინით, ზუსტად ვიცით როგორ გავაკეთოთ ეს. საქართველოში ოფიციალურად 13,000-მდე დევნილი ოჯახია ამავე პირობებში. დევნილთა სააგენტოს ოფიციალური ინფორმაციით 2024 წლის ბოლომდე ახალი საცხოვრებელი ფართით მათი უზრუნველყოფა სახელმწიფოს პრიორიტეტია. მათ შორის სიაში პირველები თბილისის ზღვის მიმდებარე განსახლებული დევნილები არიან. მამუკა ხაზარაძის წაგებული პიარსვლა ტელეკომპანია იმედთან ლელოს ლიდერის მიერ მოწყობილმა სპექტაკლმა მხოლოდ ისაჩვენა, რომ იმედის კვირაში თაღლითობის შესახებ გასული რეპორტაჟის გადაფარვა ცდილობდა. მოქმედება კი გადაცემის ანონსის ეთერში გასვლის შემდეგ დაიწყო. ლელოში ჯერ ჟურნალისტის ინტერვიუზე დათანხმდნენ, შემდეგ ალუდინეს, ბოლოს კი ტელევიზიის პირდაპირი ეთერი მოითხოვეს მაშინ, როდესაც გადაცემის ფორმატი ამას არ ითვალისწინებდა. ხაზარაძემ განმარტებები იმედისგან გუშინვე მოისმინა. მოვლენების ქრონოლოგია სათავეს იმ დროიდან იღებს, როცა მოსამართლემ სამწლიან დავას წერტილის საკუთარი განაჩენით დაუსვა, თუმცა ერთია, როცა მხარე გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და მეორეა, როცა დამნაშავის ძიებას მედიის კარამდე მიხავ ხარ. ჩემი ამოცანა არის ერთი რამ, ის რასაც თქვენ მსახურები და ასე მსახურები, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ სიმართლე. ხო ესე? ჩვენი ამოცანაც ეს იყო და სწორედ ამიტომ დაგიკავშირდით ხუთშაბათს. რატო ვართ კამერებით გარშემორტყული, მაგას ვერ ხვდები. თუ უბრალოდ რამე შოუს ნაწილი ვარ, მე არ ვარ მზად შოუს მონაწილეობაზე. ამგადრების შემყურე ძნელი საქმეა მამუკა ხაზარაძე იმედზე უფრო განაწყენდა თუ მართლმსაჯულებაზე. ასევე სადავოა გაამართლა თუ არა პერფორმანსმა მიზანი. ყველაფერი კი იმედის კვირის ამ ანონსიდან დაიწყო. ლელოს ლიდერები იმედის კვირას ემალებიან. ყოფილი ბანკი ეთერში გასულ ამ ანონს მალევე მოხვა ლელოს ლიდერის პროტესტი. ჯერ მხოლოდ სოციალურ ქსელში. Facebook გზავნილში მამუკა ხაზარაძემ დაწერა, რომ იმედს არც თავად ემალება და არც ბადრი ჯაფარიძე. არადა სიუჟეტის ავტორი, რომელიც ჯაფარიძე ხაზარაძის საქმეზე მასალას კვირისთვის ამზადებდა, ჯერ კიდევ ხუთშაბათ შეუთანხმდა პარტიის პრესცენტრს ინტერვიუს ჩაწერის თხოვნით. ესეც მიმოწერის ტექსტები, თუმცა საბოლოოდ ხაზარაძე მხოლოდ პირდაპირ ეთერს დათანხმდა. ეს უთხრეს იმედის კვირის ჟურნალისტს და ეს დაწერა ხაზარაძემ საკუთარ გვერდზე. იმედია ტევე იმედი მომცემს პირდაპირ ეთერს. აქ ვარ და მზად ვარ ყველა კითხვას გავცე პასუხი. რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში. ეს დათქმა როგორც ჩანს ისევ ძალაშია. სხვა ვერაფრით აიხსნება ჩვენს მიერ პრესამსახურთან გაგზავნილი უპასუხოდ დატოვებული შეტყობინება. მამუკა ხაზარაძის მიერ ნაკარნახევ თამაშის წესებს, რომ ტელეკომპანია იმედმა ფეხი არ აუწყო, მიზეზი გადაცემა იმედის კვირის ავტორმა და წამყვანმა პირდაპირ ეთერშივე განმარტა. ეს ფორმატი არ ითვალისწინებს სტუმრებს და პირდაპირ ინტერვიუებს. ჯერ ისევ უცნობია საბოლოოდ რა ფორმით ეტყვის სათქმელს მამუკა ხაზარაძე იმედს იმ საქმეზე, რომელზეც სასამართლომ მასთან ერთად ჯაფარიძე წერეთელი თაღლითება ცნო, თუმცა საქმის ხანდაზმულობიდან გამომდინარე თავისუფლებაში დატოვა. საბოლოოდ უკანონო შემოსავლების ლეგალიზების მუხლი, თაღლითობის მუხლი შეიცვალა და თავისუფლებისთვის გაღებული გირაოც 1,900,000 ლარი უკან დაუბრუნა. ეს არის ფარსი და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ ეს ბრძოლა გაგრძელდება. ეს არის გაგრძელება იმ თაღლითობის, რომელსაც ჩადიოდა პროკურატურა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. გადაკვალიფიცირდა უარესი სცენარისთვის მზადებაც, როცა განსაშენების მხარდამჭერთა სივრცეებში მოსამართლის განაჩენის საჯარო ჩვენება შედგა. საბოლოოდ კი ყველაფერს თავისი სახელი დაერქვა. ყოველ შემთხვევაში მანამდე, ვიდრე საქმე ზემდგომ ინსტანციაში გასაჩივრდება. რაც შეეხება პანდემიას, სწავლის დაწყებასთან ერთად არსებობს ალბათობა, რომ ომიკრონის შემთხვევები ქვეყანაში მკვეთრად მოიმატებს. მიზეზი რამდენიმეა, მათ შორის მობილობის გაზრდა და ის, რომ არასრულ წლოვნების უმეტესობა აუცრელია. პარალელურად იზოლაციისა და კარანტინის წესები შეიცვალა. მედიკოსები ისევ იმუნიზაციისკენ მოგვიწოდებენ.
Ორკვირიანი საახალწლო არდადეგების შემდეგ ქვეყნის მასშტაბით ყველა სკოლამ მუშაობა დათქმულ დროს განაახლა, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში უკვე ცირკულირებს შტამი სამჯერ უფრო სწრაფი გავრცელებით ვიდრე წინამორბედი. როცა ფიქსირდება, ჩვენებით სამსახურს ურეკავ და მისგან ვიღებთ რეკომენდაციებს, ან კლასი წერტილონად შეზღუდვები ხდება და გადადის კლასები ან ონლაინ სწავლებაზე, ამიტომ ისეთი რო აი ვთქვა ძალიან რაღაცა მოედო და გავრცელდა, ასეთი შემთხვევა არ ქონია. ჩვენ საუბრობთ უსაფრთხო ხოებაზე, ეს არის აწყობილი სქემა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად კონკრეტულ სიტუაციაში იცი სკოლა როგორ უნდა მოიქცეს. დღეიდან შეიცვალა იზოლაციისა და კარანტინის წესებიც, განცალკევების დღეები 12-დან 8-მდე შემცირდა. დღეს ითქვა, რომ არ არის გამორიცხული ეს რეგულაცია, კიდევ უფრო შემსუბუქდეს. სხვადასხვა ქვეყნების მაგალითებს რომ ნახულობთ, შეიძლება ამის კიდე გადახედვაზე მივიჯელოთ, იმიტომ რომ მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში სავალდებულია 5 დღე და არა 8. ომიკრონის შემთხვევაში ეს მიმდინარეობს საკმაოდ სუბუქად და ის მობილიზებული მედიკოსები თუ საწოლფონდი არის გაცილებით მეტი, ვიდრე შეიძლება თეორიულად დაგჭირდეს. იმ ქვეყნების სტატისტიკა, სადაც ომიკრონი უკვე დომინირებს, აჩვენებს, რომ ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი 20-დან 4%-მდე შემცირდა. ეს იქ, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილი, განსაკუთრებით კი რისკჯგუფები აცრილია. საქართველოში იმუნურ ფენას მიღმა დარჩენილი მოქალაქების რაოდენობა კვლავ მაღალია. 30% მოსახლეობის არის მიმღები ამ ინფექციის მიმართ. ეს არის მილიონზე მეტი ადამიანი, სამწუხაროდ აქ ბავშვებია ძირითადი ნაწილი, რომელსაც ჩვენ ვერ ვცრით. თუმცა ბავშვთა შორის თვითონ ვირუსის გავრცელება საკმაოდ მაღალია. უფრო მკაცრად უნდა გავითვალისწინოთ ის რეკომენდაციები, როგორც არის პირბადის გამოყენება, ფიზიკური დისტანცირება, თავშეყრის ადგილებისგან თავის შეკავება, თუ ამის სასიცოცხლო აუცილებლობა არ არის. მედიკოსები კორონავირუსის ახალი ტალღის პიკს იანვრის ბოლოსა და თებერვლის პირველ ნახევარში პროგნოზირებენ. სოციალური აგენტებისა და სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლების ხელფასები თებერვლიდან ქვეყნის მასშტაბით გაიზრდება. როგორც დღეს ჯანდაცვის მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განმარტა, სოციალური აგენტის ფიქსირებული ანაზღაურება 60%-მდე იზრდება, თუმცა სოციალური მომსახურების სააგენტოს შეთავაზება სააგენტოს თანამშრომლებისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. სოციალური აგენტის ხელფასი ორი კომპონენტისგან შედგება: ფიქსირებული და გამომუშავებით ანაზღაურება. დასაქმებული 250 ლარის ნაცვლად თებერვლიდან 400 ლარს აიღებს. უფროსი სოციალური აგენტი კი 550 ლარის ნაცვლად 700 ლარს. ცვლილებები შედის გამომუშავებული ანაზღაურების ნაწილში, ოჯახში შესრულებული ვიზიტების ფარგლებში, ერთ შევსებულ დეკლარაციაზე სოციალური აგენტი 6 ლარის ნაცვლად 10 ლარს მიიღებს. მათი ხელფასის განხილვა ვიდეოდა რამოდენიმე თვის განმავლობაში და მათი ფუნქციებიდან, დატვირთულობიდან და იმ სამუშაო დღიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ წინა კვირაში მივიღეთ შესაბამისი გადაწყვეტილება და ზოგიერთ შემთხვევაში 60%-იანი მატებაც არის ხელფასის. ხელფასის 60%-იანი მატება მიუღებელია სოციალური აგენტებისათვის, რომლებიც რამდენიმე დღეა ანაზღაურების 100%-იან გაზრდას ითხოვენ. დასაქმებულები უკვე რამდენიმე დღეა გაფიცულები არიან და აქციებს მართავენ. საერთოდ არა აქვთ მაგის გამოცდილება, რამდენად რთულია ჩვენი სამუშაო და იმიტომ იძახიან, რომ შეიძლება ეს ადეკვატური იყოს, რაც ჩემოგთავაზეს. საერთოდ არ არის ადეკვატური, მით უმეტეს დღევანდელ დღეს. გამოდის, რომ საოფისე სამსახურში საქმის შესრულებაში მიღებული ის ფიქსირებული ხელფასის ნაწილი და პლუს ოჯახში მუშაობის დროს მიღებული დეკლარაციის ანაზღაურება მექნება, მაგრამ არ მექნება გზის ფული ისევ ჩემი ჯიბიდან უნდა ამოვიღო და ვახარჯო სააგენტოს საქმის შესრულებას. თანამშრომლების გაფიცვა სისტემაში კოლაფს ვერ გამოიწვევს. ამის შესახებ განცხადება დღეს ჯანდაცვის სამინისტროში გაკეთდა. მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ დასაქმებულთა სამუშაო პირობების გაუმჯობესების მიზნით სააგენტოში აქტიური მუშაობა მიმდინარეობს. ჩვენი მთავარი ამოცანა და მიზანი ბუნებრივი არის, რომ ჩვენ მოქალაქეებს ის სოციალური სერვისები არ შეუწყდეს, რომელიც მათთვის მნიშვნელოვანი არის, და ამის გარანტია ჩვენ დღეს გვაქვს, ქონდა ძალიან მოკლევადიანი წყვეტა თბილისის ტერიტორიულ ერთეულებში, რომელიც აღდგა და შეგვიძლია ვთქვათ, რომ 67-ვე ტერიტორიულ ერთეულში განცხადებების მიღება ხდება უკვე ნამდვილად. მე დამიდასტურეს ეს, რომ განცხადებების მიღება ხდება. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, სოციალური მომსახურების სააგენტოს დაბალი და საშუალო რგოლის 1000-მდე თანამშრომელს შრომის ანაზღაურება 40%-დან 60%-მდე გაიზრდება.
საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბრძანებით სპეციალური საგამოძიებო სამსახურის უფროსისა და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსის შესარჩევი კონკურსები გამოცხადდა. კანდიდატებს საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ შექმნილი საკონკურსო კომისიები შეარჩევენ. კონკურსებში მონაწილეობის პირობები კი გამოქვეყნდება საჯარო სამართლის იურიდიული პირის საჯარო სამსახურის ბიუროს ადმინისტრირებულ ვებგვერდზე. საკონკურსო კომისიის დაკომპლექტების შემდეგ შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გაუქმების შესახებ გადაწყვეტილებას მხარი პარლამენტმა დეკემბრის ბოლოს დაუჭირა. შედეგად კი იქმნება ორი უწყება საგამოძიებო და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურები. Parlamentis თავმჯდომარე უკრაინის საგანგებო დროს სრულუფლებიან ელჩ შეხვდა იგორ დოლგოვმა შალვა პაპუაშვილს პარლამენტის თავმჯდომარე დარჩევა მიულოცა და უკრაინის უმაღლესი რადის თავმჯდომარისგან მისალოცი წერილიც ოფიციალურად გადასცა. საუბარი შეეხო საქართველოსა და უკრაინას შორის არსებულ მჭიდრო პარტნიორობასა და საერთო ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. დღესვე პარლამენტის თავმჯდომარემ ევროკავშირის ელჩს უმასპინძლა და მისგანაც პარლამენტის თავმჯდომარედ არჩევასთან დაკავშირებით მილოცვა მიიღო. მხარეებმა ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებსა და საქართველოს ევროკავშირს შორის არსებული თანამშრომლობის დღის წესრიგის ძირითად საკითხებზე ისაუბრეს. Премьер-министри რეგიონებში სახელმწიფო რწმუნებულებს შეხვდა. მთავრობის მეთაურმა გუბერნატორებთან ერთად რეგიონებში მიმდინარე და დაგეგმილი პროექტები განიხილა. პრემიერმა აღნიშნა, რომ მთავრობისათვის უმნიშვნელოვანესია განსაკუთრებული ყურადღება დაეთმოს მოსახლეობისთვის პრიორიტეტული პროექტების განხორციელებას და ამ პროცესში გუბერნატორების როლი გადამწყვეტია. ნატო არაპირებს ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილების გადახედვას და მოსკოვს ვეტოს უფლება ვერ ექნება, ასეთია ნატოს პოზიცია რუსულ მოთხოვნებზე. ალიანსი მჭიდრო კავშირშია ასპირანტებთან საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის დავით ზალკალიანისა და გენერალური მდივნის იენს სტოლტენბერგის შეხვედრა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. დღესვე ქართული დელეგაცია ნატოს მუდმივ მოქმედ 14 ელჩს შეხვდა. კეთევან კარდავა ბრიუსელიდან. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ ლევან საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ზალკალიანმა განაცხადა, რომ იენს სტოლტენბერგთან შეხვედრაზე ქართულმა დელეგაციამ ნატო პარტნიორებთან ერთად განიხილა დეტალურად და სიღრმისეულად ყველა საკითხი, რომელიც წამოიჭრა ნატო რუსეთის საბჭოზე. ნატო არაპირებს, რომ დათმოს ის იდეა, რომელზეც დგას ეს ორგანიზაცია და არა თუ შეიცვლება ან რამე დააკლდება ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება, სადაც არის პირობა იმის, რომ ჩვენ უნდა გავხდეთ მომავალი წევრები, არამედ საქართველო ელოდება ამ ტექსტის გაძლიერებას მადრიდის სამიტზე. ყველა ჩვენი მოლოდინი გამართა, ჩვენ გვაქვს ნატოს გენერალური მდივნის მხრიდან, ისე როგორც ნატოს ყველა წევრის მხრიდან ერთულოვანი მხარდაჭერა. კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ არ გადაიხედება, არ იქნება არანაირი რევიზია ნატოს გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. მტკიცედ დაფიქსირდა ეს ფუნდამენტური პრინციპი, რაც არის დაკავშირებული ქვეყნის სუვერენულ უფლებასთან, თვითონვე აირჩიოს ქვეყანამ საკუთარი უსაფრთხოების ალიანსები და რომ წითელი ხაზები გადის საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობაზე და ჩვენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე. ნატომ მზად არის, რომ გააგრძელოს რუსეთის ფედერაციასთან მოლაპარაკებები, მაგრამ მოლაპარაკებებში არ იქნება არანაირი დათმობა იმ წითელ ხაზებთან მიმართებაში, რა წითელი ხაზებიც არის უკვე მონიშნული. კიდევ ერთხელ მე მივიღე გარანტია, რომ ღია კარის პოლიტიკა იქნება მადრიდის სამიტის დღის წესრიგის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. მივიღე რწმუნება იმის შესახებ, რომ ჩვენ უნდა დავრჩეთ იმ დღის წესრიგში, რა დღის წესრიგიც იყო, ინტეგრაციის გზაზე და ამაში გვაქვს ჩვენი ნატოელი პარტნიორების სრული მხარდაჭერა. ის, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი ასევე საქართველოს უფლება გახდეს იმ ნებისმიერი იმ ბლოკის წევრი, რომელსაც თვითონ ის ჩათვლის წევრად, ეს არ არის საკითხები, რომელიც შეიძლება იყოს რაიმე სახით განხილვის საკითხი. არის მნიშვნელოვანი ის კონკრეტული გეგმები და ამოცანები, რომელიც დასახულია ნატოსთან ერთად, პარტნიორებთან ერთად, რომლის მთავარი კონტექსტიც არის სწორედ ის, თუ უახლოეს მომავალში მოკლევადიან, საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში როგორი იქნება საქართველოს ნატოს თანამშრომლობა და როგორი იქნება ის ნაბიჯები, რომელმაც უნდა მიაახლოვოს საქართველოს თავის საბოლოო მიზანთან, გახდეს ევროპული და ევროატლანტიკური სივრცის ნაწილი.
ესპანეთში საქართველოს უკვე მიწვეულია და მეორე ასპირანტი უკრაინაც ყველა სურვილია და განსაკუთრებით ჩვენი იმ სახელმწიფოების რომლებიც ველოდებით გაწევრიანებას რომ მადრიდის სამიტი იყოს უფრო მეტად მნიშვნელოვანი ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოსთვის და უკრაინისთვის ვიდრე ეს იყო ბუქარესტის 2008 წლის ლიდერების შეთანხმება ამისათვის მომზადება საჭირო საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს რომ ჭიდრო კონსულტაციები ნატოსთან გაგრძელდება ხვალ გენერალური მდივანი ბერლინში ჩავა შეხვედრა აქვს გერმანიის კანცლერთან და რუსეთთან დაკავშირებით განცხადებებს უკვე გერმანიდან ველოდებით მადლობა ქეთი ქეთევან ქარდავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ქართული ებრაული მეგობრობის კიდევ ერთი მაგალითი კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-კურთხევითა და ფონდის ქართული გალობის მხარდაჭერით სამამის საკათედრო ტაძრის ბაგრატიონთა ხეივანში დავით წინასწარმეტყველის ბიუსტი გაიხსნა. სამების საკათედრო ტაძრის ეზოში არსებულ სიწმინდეებს კიდევ ერთი დავით წინასწარმეტყველის ბიუსტი შეემატა. ბიუსტი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევითა და ფონდის ქართული გალობის მხარდაჭერით დაიდგა. ფონდი ბიზნესმენ ვანო ჩხარტიშვილის მიერაა დაფუძნებული. სამების ტაძრის ეზოში ბიუსტის განთავსება ქართველი და ებრაელი ერის 26 საუკუნოვანი მეგობრული ისტორიის კიდევ ერთი სიმბოლური გამოხატულებაა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს და ისრაელის საუკუნოვანი თანამშრომლობისთვის და ეს კიდევ ერთი დასტურია თუ რამდენად ახლოს არიან ჩვენი ქვეყნები და ფონდი ქართული გალობა მოხარულია რომ ჩვენი ცირეოდენი წვლილი შევიტანეთ ამ საქმეში. მოგეხსენებათ ქართველები და ებრაელები 2600 წელია ერთად ცხოვრობენ. მინდა აღვნიშნო რომ წელს აღვნიშნავთ 30 წლის იუბილეს დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან. ისტორიული პერსონაჟი მეფე დავითი წარმოადგენს ებრაელებსა და ქართველებს შორის მეგობრობის სიმბოლოს, რადგან ქართული სამეფო ოჯახი ბაგრატიონების საგვარეულო მომდინარეობს ებრაელი მეფე დავითიდან. დავით წინასწარმეტყველი უდიდეს წმინდანადაა აღიარებული, რომლის ფსალმუნებსაც ქრისტიანულ ღვთისმსახურებაში მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ისტორიის მიხედვით დავით წინასწარმეტყველი ქართული სამეფო დინასტიის ბაგრატიონთა შტოს წინაპარია. წმინდა წერილების მიხედვით კი მესია სწორედ დავითის შთამომავალია. სამების საკათედრო ტაძრის ეზოში კეთდება ქართველ მეფეთა სკვერი. დადგმული არის თეიმურას პირველის დიდი ქართველი მეფის ბიუსტი, ერეკლე მეფის ბიუსტი და დღეს გაიხსნა დავით წინასწარმეტყველის მეფსალმუნის ბიუსტი, რომელიც არის ბაგრატიონთა გენეტიკური წინაპარი. ფონდი ქართული გალობის მხარდაჭერით სამების საკათედრო ტაძრის ეზოში გაიხსნა წმინდა დავით წინასწარმეტყველის ისრაელის პირველი მეფის ძეგლი, რომელიც მნიშვნელოვნად ხას უსვამს ასევე ჩვენს ურთიერთობებს საქართველოსა და ისრაელს შორის. დავით წინასწარმეტყველის ბიუსტი თბილისის წმინდა სამების საკათედრო ტაძრის ეზოში საქართველოს სამეფო დინასტიის ხეივანში დაიდგა. აქ უკვე განლაგებულია საქართველოს გამორჩეული მეფეების ბიუსტები და სამომავლოდ სამეფო სკვერის გაფართოება იგეგმება. დღის ყველა სიახლეს გაეცნობით იმედი ნიუზ ჯიზე, წინ სპორტის სიახლეები და დიმიტრი ობოლაძე გერმანელი ხონოლოგიებში და მადლობა ყველაფერს.